Koncentracja uwagi się poprawia, całość toku myśleniowego jest zupełnie inna. Terapia metodą Tomatisa jest to stymulacja poprzez dźwięki. Bardzo silna stymulacja, która składa się z dwóch jak gdyby elementów. Jeden z nich to diagnoza przy użyciu specjalistycznego sprzętu, a drugi to trening słuchowy. Każdy odbiorca, czyli potencjalny uczestnik naszej terapii, poprzez 10 dni w jednym ciągu pobiera sesję dźwiękową, która jest ściśle aktywna. Chodzi o koncentrację uwagi, o rozumienie mowy. Ale również selektywnie skupienie na potrzeb, typu urządzenia stosować. Tam jest na przykład dziecko, chłopiec w tej chwili, ciwami głosem. Nie, mówię o mikrofonie. No jest to projekt realizowany z polskiej pomocy zagranicznej. Jesteśmy projektujemy z definicją wylewu, pomocy z programu pomocy zachmarybi z Parglepsi, a projekt z Parglepsi Agiczurła u nas jest chyba z Centry Orioni oraz Centry Jaris Gagutli w Zestafoni z rajonu z Maślabi. Polska pomoc zagraniczna sfinansowała wyposażenie tego centrum. Program pomocy zachmarybi z Parglepsi, program Medina już Celia, Sajerto Jamsi, Sakarfiosi, Gachtele Bulikina, Samasi projekty, Polska Dachmarebis Paraglepsi, Sajerto Shoris organizacje bis Dachmarebit, Iknaga mogła pilio za samet i milion dolari, da, Estacharis, Gachtolis Nebuli, Konkretuli, Dwupebis, Cesaris, Depabor Zebuli, Dwupebis, Dasachmareblat, tam się odchowa się u naszych Zbuli Bałszebis, Dasachmareblat, Pomocy Cesaris, Sakarto, Polska, Popriol, do drugiego pytania, da, orientas tłumet, orientas od celebis strategii ulgę gmaśi, dachmarek z gmaśi zakartyło, i ma tylko jedni dane, w tej priorytet ulgę, wow, zgał trzy programy bis, kansa kurcy lewo. Wyniosła w sumie 33 miliony dolarów. Zadość tam weźdał i prezentację owi Hildet, Raca ku nachet, my gonę, arca tarale, sakartyło się, jak te wuli, amdoneze, sad umagle sidonis, sarebilitacje, otachewi, oczkobilobewi,
აი ბოლო გამოგონებები შეიძლება ითქვას ბავშვებისთვის, შეშენ ბავშვებისთვის და ძალიან დიდი მადლობა პოვანდეს სტავრობას, პოვანდეს საგარო საქმეთა სამინისტროს. ძალიან დიდი დახმარება არის ჩვენთვის და შეიძლება ითქვას, რომ ამ ბავშვებს რაღაც სიცოცხლე გაუხარეს და გაულამაზეს. ჩვენ დღეს ვნახეთ იმ სამთვიანი მუშაობის შედეგი, იმ პროექტის შედეგი, რომელიც განხორციელდა პოლონეთის მთავრობის დაფინანსებით და ჩვენი შეზღუდული შესაძლებლობების ცენტრი, ბავშვთა ცენტრი ორიონი შეიძლება ითქვას, რომ აღიჭურვა ულტრათანამედროვე ტექნიკით, რომელიც ჩვენ ბავშვებს დაეხმარება, რომ უფრო ადაპტირებულად იგრძნონ თავიანთი თავი და ბევრი რაღაცები ახალი ისწავლონ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო პოლონეთის მთავრობას ამ მართლაც და საუკეთესო პროექტისათვის, რომელიც უპრეცედენტოა საქართველოში და ასეთი ცენტრი მეორე საქართველოში დღესდღეობით არ არსებობს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ პოლონეთის მთავრობას. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. პროექტის ბიუჯეტი არის 150,000 ევრო. პროექტი ითვალისწინებს სხვადასხვა ღონისძიებებს. პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია ორიონის სარეაბილიტაციო ცენტრის პედაგოგებისა და სპეციალისტების გადამზადება პოლონეთში, ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების ინდივიდუალური შესწავლა მათი რეაბილიტაციის მიზნით. Ну, ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, თუმცა ორიონში 40-მდე ბავშვი გადის რეაბილიტაციას და რაიონში კიდევ გაცილებით მეტი მყავს ასეთი ბავშვი. აპრილის თვიდან ორიონის ცენტრში ძალიან ბევრი რამ გაკეთა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის. დაახლოებით 7 ოთახი მოხდა რეაბილიტაცია, 7 ოთახის აღიჭურვა, ბიოფიდბეკის ოთახი, ტომატის ოთახი, სამყაროს გამოცდილების ოთახი და მე მინდა დიდი სიხარულით აღნიშნო, რომ ამდაგვარი სარეაბილიტაციო ცენტრი საქართველოში არის პირველი და ვფიქრობ, რომ ეს სარეაბილიტაციო ცენტრი წარდგება ჩვენ ბავშვებს მომავლის სათვის და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო პოლონეთის საგარეო სამინისტროს, ჩევის სპეციალური საგანმანათლებლო ცენტრის დირექციას ამ უდიდესი თანადგომისათვის. დიდი მადლობა. Ключевой вещью центром района и назначен на дечу не представить поста.